أعوذ بالله من الشيطان الرجيم بسم الله الرحمن الرحيم الحمد لله رب العالمين والصلاة والسلام على رسولنا محمد أما بعد السلام عليكم მოგესალმებით ჩვენ როდესაც ვსწავლობდით ღმერთის არსებობასთან დაკავშირებით ილმიჰალის საკითხებში ასეთი რა წინადადება შეხვდა რომ როდესაც ადამიანს სურს რომ ინფორმაცია მიიღოს ღმერთის შესახებ თქვათ როგორი არის რა თვისებები გააჩნია და ასე შემდეგ ადამიანმა უნდა შეისწავლოს ყურანი ანუ პირველი წყარო არის უთქვარი მტკიცებულება სადაც რომ ღმერთის შესახებ ინფორმაციას მიიღებს ეს არის ყურანიდან შეისწავლის და კიდევ შუამოვალ მუჰამედ სალალლაჰუ ალეიჰი ვასალამის ჰადისებიდან მისი ცხოვრებიდან ხო მაგალითად რწმენის 6 ბურჯიდან თავარ პირობიდან ერთ-ერთი არის ღმერთის არსებობისა და ერთობის დაჯერება სადაც რომ საუბარი იქნება ღმერთის თვისებებზე აი მაგალითად როდესაც ჩვენ ვსაუბრობთ მაგალითად ღმერთთან დაკავშირებით ანუ ალლაჰზე როგორი არის თქვათ რა წარმოდგენა ხოდა ჰქონდეს აი მაგალითად ჩვენ როდესაც თემას გავდიოდით რელიგიურ საკითხებთან მაგალითად რელიგიებთან მიმართებაში სამი სახის რელიგიები იყო ხო? ერთი იყო პირველი გამოგონილი აი ადამიანი რომელიც რომ თავისი ხელით, თავისი იმით, ქმედებებით რასნობს გამოიგონოს და ესენი იყვნენ კერპ-თაყვანის ცემლები, რომელიც რომ კერპებს გააკეთებდნენ და თაყვანს ცემენ დღესაც არიან ასეთი ხალხი. მეორე არის რელიგია, რომელიც რომ ღმერთის მიერ იყო თავდაპირველად მოვლენილი, მაგრამ შემდეგ ხალხის მიერ ხელით შეცვალეს, სახის შეცვლილი იქნა და ორიგინალობას აცდა. ხოლო ჭეშმარიტი რელიგია არის ისლამი, მაგრამ ჩვენ ისლამი როდესაც გვასწავლის ღმერთის შესახებ თუ როგორი არის, როგორ უნდა დავიჯეროთ, ვინ არის, როგორი ფორმის და ასე შემდეგ, ამის შესახებ მოკლე ინფორმაცია მინდა მოგაწოდოთ. აი ხშირად ზოგი მაგალითად შეიძლება ახლა ზოგიერთმა კრიტიკაც კი გააკეთოს, რატო ვთქვათ საუბრობთ და ასე შემდეგ, მაგრამ აი მაგალითად არამუსლიმებს მაგალითად ქრისტიანობაში ღმერთს სჯერათ როგორი ღმერთის მაგალითად ადამიანის ფორმაში, მაგალითად ისა ალეისალამ იესო ქრისტეს რაშობიან აღმერთებენ, ანუ ადამიანს აღმერთებენ, ნუ ეს უკვე თანაზიარის დადგენა არის, შირკი არის, სურწმუნოებაში გადადის ადამიანმა რომ ასე გააკეთოს, მაგრამ ჩვენ როგორი ღმერთის გვჯერავს, ანუ ჩვენ რა ვიცით ღმერთის შესახებ, რა ინფორმაციას ვფლობთ. ანუ თავარი მაგალითად უძენაეს ალლაჰუ თაალას, ანუ ღმერთგამჩენელს აქვს ორი თავისებურება. ერთი არის ზათი და სუბუთი თავისებურებები, რომელიც რომ განმარტებებია, მაგალითად ზათი თავისებურებები რა არის, რას წარმოადგენს მისი თვისებებიდან. ზათი ნიშნავს, მაგალითად პირველი არის ვუჯუდი. ვუჯუდი რას ნიშნავს? ალლაჰის არსებობა, მისი არსებობა წარმოუდგენელია. აი მაგალითად ჩვენ როგორი ღმერთის გვჯერავს, ისეთი ღმერთისა, რომელიც რომ არსებობს, მაგრამ მისი არსებობა წარმოუდგენელია. კითხვა რომ გაჩნდეს რომ ღმერთი როდის გაჩნდა და ასე შემდეგ, ეგ რა არის? უაზრო შეკითხვა იქნება, რადგან ჩვენ ისეთი ღმერთის გვჯერავს, რომელიც რომ მისი არსებობა წარმოუდგენელია. მეორე რა არის? ყიდემი. ყიდემი რას ნიშნავს? ალლაჰის არსებობას დასაბამისი არ აქვს. ალლაჰი არ არის ის არსება, რომელიც შემდეგში გაჩნდა. ის არსებობდა მაშინაც კი, როცა არაფერი იყო გაჩენილი. აი მაგალითად ჩვენი არსებობა როგორი არის? განსაზღვრული, ხო? მაგალითად თუ ადამიანი არის 20 წლისა, 20 წლის უკან ის პიროვნება არ არსებობდა, 20 გაჩნდა, როდესაც გარდაიცვლება, მისი არსებობა დასრულდება. ანუ დროებითი წარმავალი, მაგრამ ღმერთის, ანუ ალლაჰის არსებობა როგორი არის? ყიდემი, ანუ ალლაჰის არსებობას დასაბამისი არ გააჩნია, ის მუდამ არსებობდა და არც შემდგომში გაჩნდა, ის არსებობდა მაშინაც კი, როცა არაფერი იყო გაჩენილი. შემდეგი თვისება რა არის? ბეყა. ბეყა რას ნიშნავს? ალლაჰის არსებობას დასასრული არ გააჩნია. როგორც ახლა მარტივ მაგალითი მივისმენთ, ჩვენ არსებობას დასასრული აქვს. ჩვენ ცხოვრობთ ამ ქვეყნად, დროებითი არის, წარმავალი არის, გარკვეული პერიოდის შემდეგ, როდესაც ჩვენი მაგალითად სიცოცხლის ხანძრიობა დასრულდება, ან ნებისმიერი ამ ქვეყანაზე გაჩენილი რამ რა იქნება ერთ დღეს დასრულდება, მისი არსებობა დასრულდება, მაგრამ ღმერთის არსებობა ასეთი არის, ღმერთის დასასრულს არ აქვს, არსებობას არ აქვს დასასრული.
ის იარსებებს მაშინაც კი როცა სამყაროში ყველაფერი განადგურდება. შემდეგი რა არის ვაჰდანიეთი. ალლაჰი ერთადერთია, მას ტოლი და მოზიარე არ ჰყავს. აი მაგალითად ძალიან ის კატეგორია ხალხი რომელიც რომ ადამიანს თანაზიარი გაუჩინეს ღმერთად ეს რა არის თანაზიარის გაჩენა, ამიტომ ალლაჰი ღმერთი ისეთი არსება, ისეთი ქმნილება არის, რომელსაც რომ არ ჰყავს მოზიარე, არ ჰყავს მისი ტოლი. ის ყველა ასეთი ნაკლონებისაგან რა არის შორს არის. შემდეგი რა არის მეექვსე ყიამი ბინეფსი. მეხუთე არის მუჰალეფეტუ ლიլ ჰავადის, რაც ნიშნავს ალლაჰის შემდგომ გაჩენილებს არ ჰგავს. და უზენაეს ალლაჰუ თაალა ყურანში ზანეს რომ ესტაუზბილლა ლეისე კემისლიჰი შეიუნ. ალლაჰმა რაც გააჩინა დედამიწაზე კაცობრიობაში რაც თუ გაჩენილი არის არაფერს არ ჰგავს. რომ ჩვენ წარმოვიდგინოთ და წარმოსახვაში გონებაში რომ ღმერთი როგორი ფორმის იქნება, თქვათ რას ემსგავსება და ასე შემდეგ, ეს არასწორი იქნება. ჩვენ ამიტომ რომ ღმერთი გაჩენილებს არ ჰგავს, მაგრამ იმ ქვეყნად, იმ იერ სამყაროში, სამოთხეში ღმერთის ხილვა, დანახვა იქნება. ინშალლა, როდესაც ადამიანები მორწმუნეები იქ მოხდებიან, დავინახავთ, ინშალლა, ალლაჰის ნებით, მაგრამ როგორი ფორმით ეს იქ მოხდება მხოლოდ. შემდეგი რა მოდის? მეექვსე ყიამი ბინეფსი. ალლაჰი თავისთვის არსებობს. ის არავის და არაფერს საჭიროებს, ხოლო ყველა გაჩენილი მას საჭიროებს. ანუ ალლაჰის რამეზე ან ვინმეზე არის დამოკიდებული მისი არსებობა? არა, პირიქით ალლაჰის არსებობა, ანუ ჩვენ რომ ვიარსებოთ, მთელი კაცობრიობა რომ მიარსებოს, ალლაჰის ღმერთის არსებობა არის საჭირო. ეს იყო ზათი თვისებები, რომელიც მხოლოდ და მხოლოდ ეს თვისებები უზენაეს ალლაჰს გამჩენ ღმერთს ეკუთვნის. შემდეგი თვისებები მოდის სუბუთი. სუბუთი თვისებები არის 8, პირველი არის ჰაიათი, ანუ სიცოცხლე, უზენაეს ალლაჰი მარად ცოცხალი არის. ჩვენ მაგალითად სიცოცხლის ეს თვისება გვაქვს, ესეც რა არის დროებითი წარმავალი არის. მაგრამ ალლაჰის სიცოცხლე რა არის მარად ცოცხალი. შემდეგი მეორე თვისება რა არის ილიმ, ცოდნა. ალლაჰი ყოვლის მცოდნეა, მან იცის ყველაფერი, რაც იყო, არის და იქნება, მან იცის ყველაფერი საიდუმლოც და აშკარაც, რაც გულშია დაფარული. ანუ ჩვენი ცოდნა რა არის შემდგომ შეძენილი და გარკვეული თქვათ საფეხურამდე. ყველა ადამიანს განსაზღვრული რა აქვს, ცოდნა აქვს და შემდგომში შეძენილი. მაგრამ ღმერთის ცოდნა, ალლაჰის ცოდნა ასეთი არ არის. ალლაჰის ცოდნა როგორი არის ცოდნა? ან შემდგომში შეძენილი არის. თავიდანვე ქონდა და მისი ცოდნა არის ყოვლის მცოდნე არის, ყველაფერი იცის. ანუ რაც არის ხილული და რაც არის დაფარული. ადამიანის გულებშიც კი, ადამიანის გულშიც კი რაც გაულის, ეს ყველაფერი უზენაეს ალლაჰმა, ღმერთმა იცის. შემდეგი პირობა რა არის, თვისება რა არის? მესამე სემიი, რაც ნიშნავს სმენა. ალლაჰი ყოვლის მსმენელია. მაგალითად ასეთი განმარტებაც არის, რომ შავ წყლიაში, შავ ქვაზე მოსიარულე, შავ ჭიანჭველის ფეხის ხმაც კი ესმის. ანუ ეს მარტივი მაგალითი, ვისაც ჩვენ წარმოდგენა ჰქონდეს, ანუ ალლაჰი, აუზენაეს ალლაჰმა სმენის თვისება აქვს, რომელიც ყველაფერი ესმის. შემდეგი მეოთხე რა არის? ბასარი, რაც ნიშნავს მხედველობა. ალლაჰი ყოვლის მხედველია. ანუ ყველაფერს ხედავს. მისთვის დაფარული არაფერი არ არის. აი მაგალითად ჩვენი მხედველობა როგორი არის? მაგალითად, აი ძალიან შორს რო იყოს რაიმე დავინახავთ, ვერ დავინახავთ. ძალიან ახლოსაც რო იყოს თვალთან ახლოს, დავინახავთ, მივხვდებით ანუ რა თქვათ რა არის ან ნაწერი იქნება ნებისმიერი რა, ვერ მინახავთ. ანუ გარკვეულ მანძილზე უნდა იყოს ის ან რაიმე ნებისმიერი რამ, რომ ჩვენ დავინახოთ, მაგრამ ალლაჰის მხედველობა როგორი არის? ადამიანებივით არ არის. ის არის ყოვლის მხედველი არის. შემდეგი მეხუთე პირობა რა არის? ირადე, ნება სურვილი. ალლაჰის ნება, ალლაჰი აკეთებს ყველაფერს, რასაც ინებებს. მაგალითად ჩვენ რისი გაკეთებას გვინდა, ყველაფრის გაკეთებას შევძლებთ, ან ყველაფრის გაკეთების უფლება გვაქვს? ვერა, ხო? რასაც გვინდა, იმას ვერ გავაკეთებ, შეზღუდულებით, მაგრამ ალლაჰის ნება სურვილი როგორ არის შეუზღუდავი, რასაც ინებებს, იმას გააკეთებს. შემდეგი რა არის? ქელამი. ქელამი რას ნიშნავს? საუბარი.
უზენაეს ალლაჰ შეუძლია საუბარი. ალლაჰმა საკუთარი საუბრის მოსმენის საშუალება შუამავლებს მისცა. ყურანი ალლაჰის სიტყვები არის. ჩვენი საუბარი როგორი არის? მაგალითად, თუ უცხო ენა არ ვიცით, ხოლოდ საუბრობთ იმ ენაზე, რა ენაზეც საუბრობთ და გვესმის ხვდებით ის, რაც რომ ჩვენ ვიცით. მაგალითად, კიდევ არის ხო ცხოველები გაჩენილი, მაგალითად, არსებები, ცხოველები, ფრინველები და სხვა უამრავი რაცია, რომელიც რომ ჩვენ მათი ენა ვიცით, არა, მაგრამ ალლაჰ თაალამ არა მარტო ადამიანის ყველა გაჩენილების, ეს ენა, რომ ვთქვათ ერთი სიტყვით, ენა ყველაფერის ესმის, თუ ცხოველი, თუ ფრინველი, თუ სხვა არსებები, მაგალითად, თავიანთ იმით, რას ამბობენ, რას აკეთებენ და ასე შემდეგ. შემდეგი რა არის ბოლო მერვე თვისება, თექვინი, გაჩენა. ალლაჰი გამჩენია, ყველაფერი რაც სამყაროშია, მის მიერაა გაჩენილი. თუ კი ის რაიმეს გაჩენას ინებებს, იტყვის იქმენ და ის აუცილებლად გაჩნდება. თუ მას იმას გაანადგურება უნდა, რაც არსებობს, ის აუცილებლად გაანადგურებს. ალლაჰ თაალას ნება თუ არის რომ მაგათად გაჩნდეს, იქმენ ეს სიტყვა მაგალითად კუნ ფეიაკუნ, იასინ მაგას სურას ბოლო აიათებში არის, კუნ ფეიაკუნ. ეს დრო განსაზღვრა ისევ ჩვენთვის. ალლაჰისთვის ეს დროც კი გაჩმიჩენაც არასწორი იქნება. ალლაჰ თაალამ თუ მოისურვა მაგალითად მთელი კაცობრიობა სამყაროს შეუძლია რომ გაანადგუროს ისევ წამებში, წამის მეასეთებშიც და შეუძლია რომ ხელახლა ისევ გააჩინოს. ეს თვისებები, რაც რომ ჩამოუთვალეთ, ალლაჰის ღმერთის თვისებები არის. როდესაც ჩვენ საუბარი ვინმესთან გვექნება საუბარი როგორი ღმერთის გვჯერავს, აი ჩვენ გვჯერავს და წამს ისეთი ღმერთის ალლაჰის, რომელიც ყველაფრისაგან, ყველა ნაკლონებისაგან შორს არის. მისი თვისებები არის უმაღლეს დონეზე და ის, რასაც რომ ადამიანი იტყვის, რომ ღმერთი მაგალითად სანამ გაჩნდებოდა, სად იყო, ტერიტორია და ადგილმდებარეობა და რაღაცა, ის რაც რომ ნაკლონებას მიუთითებს, ამ ყველაფრისაგან რა არის შორს არის უზენესი ალლაჰი. უზენესმა ალლაჰმა მისი შეცნობა სრულად ნასები გაგვიხადოს ყველა ჩვენ მორწმუნეებს და მის დადგენილ ჭეშმარიტ გზიდან არ აგვაცილოს. El-Fatiha.